დილამშვიდობისა, მეგობრებო, ეს პროგრამა პიკის საათია, რომელსაც თქვენ უსმენთ FM 100-სა და 4-სა და უსმენთ და უყურებთ რადიო 1.0-ზე და სოფო და ნიკა დაბრუნდა ეთერში, დაბრუნდნენ უпроსტად ეთერში და დავბრუნდით სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ მუსიკოსი გიორგი მელიქიშვილი, იგივე ჯორჯ მელი, რომელთან ურთიერთობის საშუალება პიკისაც 2 წლის წინ ჰქონდა, თუმცა მაშინ ლანა და დათო იყვნენ მასპინძლებით, დღეს და წელს უკვე ჩვენ გმასპინძლობთ, ძალიან მოხარულები ვართ იმის, რომ თქვენ კვლავაც მეგობრობთ ჩვენთან და რაც თორია ყოველთვის სასიამოვნო სიახლეებით მოდიხართ ხოლმე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ვიდრე ჩვენ ვისაუბრებთ დღევანდელ დღეს დაგეგმილი კონცერტის შესახებ, აუცილებლად რა თქმა უნდა თქვენი შემოქმედების შესახებაც უნდა გამოვიკითხოთ და თქვენ 2-3 წლის წინ მიიღებთ გადაწყვეტილება, რომ საქართველოში ჩამობრძანებულიყავით და თქვენი გამოცდილება ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის გაგეზიარებინათ. მოდით მოგვიყევით აი ამ პერიოდის შესახებ, რომლის განმავლობაში იმყოფებით საქართველოში, ღირსდა თუ არა ეს ამად. რა თქმა უნდა, სამშობლოა, როგორც არის ჩვენია. ანუ მე ჩამოვედი 2014 წლის ბოლოს თბილისის ჯაზ ფესტივალზე მომიწვიეს კვარტეტთან ერთად ნიუ-იორკიდან და გადავწყვიტე რომ დავრჩე ძირითადად ოჯახური მიზეზების გამო და უკვე აი 2 წელიწადი ნახევარი უკვე აქ ბაზირება მაქვს და აქედან დავდივარ მსოფლიოს ირგვლივ და ვაკეთებ ჩემს საქმეს და როდესაც ქვეყანაში ვარ, რა თქმა უნდა, ყველა შესაძლებლობას ვიყენებ, რომ გავზიარო ის, რაც ამერიკამ შემძინა, როგორც მსმენელს, ისე მუსიკოსებს. თუმცა თქვენ ნიუ-იორკში ძალიან ისეთი წარმატებული კარიერა დატოვეთ, ხო? შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ როდესაც გადავხედავთ იმ სიას თუ სად დაგიკრავთ დაწყებული კარნეგი ჰოლით დამთავრებული ბლუ ნოუთით, ვისთან ერთად დაგიკრავთ იქ არიან თანამედროვე ჯაზის ისეთი ვარსკვლავები, როგორც არის ვთქვათ ავიშაი კოენი, რომელიც საქართველოშიც ნამყოფია, ესპერანსა სპალდინგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ გაგიჭირდათ ამ ყველაფერზე უარის თქმა, იმიტომ რომ კი შეიძლება საქართველოშიც დაუკრა ჯაზი, მაგრამ არა ისეთი ინტენსივობით და ისეთ მუსიკოსებთან, როგორც აი თქვათ მე ჩავდა. რა თქმა უნდა, თუ რაღაცა მენატრება ნიუ-იორკისგან, ეს არის ის ჩემი მუსიკალური ოჯახი და სამეგობრო, რომელიც მე დავტოვე, მაგრამ სოფლიო უფრო პატარა, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია ასე, რომ ჩემი კარიერა გრძელდება, უბრალოდ გრძელდება აქედან. და იმ სცენამ იმდენი შემძინა 14 წელი როცა უკრავ მაგ სცენაზე უკვე ყველას გადაეყრები და ისეთი სკოლა იყო და ისეთი ბაგაჟი მომცა როგორც შემოქმედს რომ უკვე ამ ეტაპზე უკვე არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში სადავარ მე სხვანაირად მუსიკალური აზროვნება არ შემიძლია უბრალოდ იმიტომ რომ იმანის შემძინა ეს ფასდაუდებელია თქვენ 2000-იან წლებში გაემგზავრეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ხო? 2000 წელს გავემგზავრე ნიუ-იორკში. მე ამერიკის შეერთებულ შტატებში გავემგზავრე 1996 წელს ბერკლის კოლეჯში, ხო? და ვიყავარ პირველი ქართველი ჩემ ინსტრუმენტზე ჯაზის საშემსრულებლო და განხრით, რომელიც დაამთავრა ეს სკოლა. რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი სკოლა არის და გამორჩეული ნამდვილად ჯაზის სამყაროში და ამერიკული მუსიკის სამყაროში. აი როდესაც თქვენ წაბრძანეთ 1996 წელს და შემდეგ 2014 წელს დაბრუნდით. საქართველოში ჯაზის თვალსაზრისით ჩვენ აქ მყოფები ვთვლით რომ საქართველოში ჯაზი ვითარდება ნელა, მაგრამ სტაბილურად. თქვენი ხედვით როგორ არის, რა არის განსხვავება მაშინდელ ქართულ ჯაზს და დღევანდელ ქართულ ჯაზს შორის? ნუ აი ამ საკითხის პირველ ნაწილს შემიძლია უფრო უპასუხო ვიდრე მეორეს, იმიტომ რომ მაშინდელი ჯაზი მე მაშინ ჯაზს არ უკრავდი და არც ვიცოდი რა ხდებოდა ჯაზის სამყაროში აქ. მე წავედი აქედან თვითნასწავლი როკმენი, ასე ვთქვათ. ეხლა კიდევ როცა დავბრუნდი, ნუ არის ახალგაზრდა თაობა, რომელიც უნდა ჯაზის სწავლა, დაუფლება ინსტრუმენტის და მაგ მუსიკალური მენტალიტეტის აზროვნება, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო სტილი, ეს არის ჩემი გაგებით, ეს არის მუსიკალური მენტალიტეტი, ანუ რისკზე წასვლის მენტალიტეტი, რომელიც მოითხოვს მუსიკოსგან მთელი ცხოვრება, ერთ ცხოვრებას არ არის საკმარისი მომზადების, რომ არც ამ რისკზე წახვიდე და მუსიკა წაიყვანო რაღაც სხვადასხვა ადგილებზე ნებისმიერ მომენტში. მე ვფიქრობ, რომ იმიტომ რომ ტრადიცია მაგ მუსიკის აქ არ არის ისეთი ღრმა და ხანძლივი და რა თქმა უნდა არც საგამართლებო სისტემა არ არის ჩამოყალიბებული.
ჯაზი განვითარების ემბრიონულ სტადიაზეა. ჩემ გადასახადად. ერთსაც გკითხავთ, საინტერესო რამ თქვით, როკს უკრავდიო და შემდეგ გადავწყვიტე შემეცვალა ჟანრი. რამ გამოიწვია ეს თქვენი სურვილი შეგეცვალა ჟანრი? Ну, ალბათ გარემო მიმოქმედა. გარემოც იყო, მაგრამ ალბათ უკვე როცა ადამიანი ცოტა ინტელექტუალურად ვითარდება და ბერდება, ასე ვთქვათ, უფრო არ იყო როკი საკმარისი და რომ მოვისმინე ეს თავისუფლად, ეს მენტალიტეტი, მუსიკალური მენტალიტეტი, რომ გადავეყარე მაგას, მაშინ ვიყავი ჰოლანდიაში. და იმან უკვე ცუნამიმიც წამიყო რა. და მაგ მენტალიტეტი ახლა როქსაც უკრავ. მე ნიუ-იორკში სტუდიური მუსიკოსი ვიყავი, ასე რომ მე სტილი პრინციპში ჩემთვის სტილს მნიშვნელობა არ აქვს. სტილი არის როგორც ენა, ბევრჯერ მითქვი აქ ხათულ მედიაში, რომ სტილი ენა არის, რა ენაზე ლაპარაკობ არ აქვს მნიშვნელობა, რას ამბობ, დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას. ასე რომ მაგრამ ყველა ენაზე, ასე ვთქვა, ჭყალებში მუსიკალურ ენაზე, რომელზეც მიწევს ლაპარაკი როგორც სტუდიურ ან სესიურ მუსიკოს, მე მაინც ამ ჯაზის მენტალიტეტით ვდგები. ანუ ნებისმიერ რაღაცა შეიძლება მოხდეს ნებისმიერ დროს და წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის, აი რა შეიძლება მოხდეს მუსიკალურად, მაგრამ რა თქმა უნდა რომ რა ენაზეც ლაპარაკობ, უნდა შესრულდეს აუთენტიკურად და იმ ენის რაღაც ალფაბეტი, ასე ვთქვათ, უნდა იყოს და გრამატიკა უნდა იყოს შენარჩუნებული, მაგრამ აი თავისუფალი გახსნილი მენტალიტეტი. რადიო 1.წერტილი-ზე ვინც გვადევნებს თვალს, ხედავს რომ ბატონი გიორგი ინსტრუმენტით არის ჩვენთან მობრძანებული, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ არ ვისაუბრებ და მოვისმენთ ცოცხალი შესრულებითაც მუსიკას. ოღონდ ეს არ არის ის ინსტრუმენტი, რომელიც ძირითადად არის, ხო, თქვენი ინსტრუმენტი? არა, ეს არის ჩემი საკომპოზიტორო ინსტრუმენტი, ასე ვთქვათ, მე ვწერს საავტორო ნაწარმოებს გიტარაზე. ისე კი დრამის. და მაგრამ ჩემი ძირითადი პროფესიული ინსტრუმენტი, რადგან დაუმთავრე ბერკლი და მომცეს დიპლომი არის დრამი. კი ბატონო, რა შეგვისრულებთ ამჯერად? Ну, შეგისრულებთ ჩემს ინსტრუმენტულ ნაწარმოებს, რომელსაც ქვია One for Christine, რომელიც დღეს საღამოს გაჟღერდება უკვე ტრიოს ფორმატში, ჩემ პრინციპულ ინსტრუმენტზე ვიქნები და იარაქვიაშვილთან და გიორგი სამსონაძესთან დავუკრავთ მაგ კომპოზიციას. ახლა კიდევ საავტორო ვერსიას შეგისრულებთ. გისმენთ ყურადღებით.
ძალიან დიდი მადლობა სასიამოვნო განწყობა შემოიტანა ნამდვილად ამ მუსიკამ და აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ. უფრო მეტად თქვენი შემოქმედება ის მუსიკალური კომპოზიციები, რომელსაც ქმნით, არის უფრო მეტად მინორული, უფრო მეტად მაჟორული და რაც თავარია, რა თქმა უნდა, შემოქმედი თავისუფალი ამა თუ იმ თემისადმი მუსიკის მიძღვნის კუთხით, მაგრამ საინტერესოა თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება შთაგონების წყარო, რომელი თემა ხდება ხოლმე და რატომ? ხო, ეს საინტერესოა, ველოდით ძალიან მუსიკის მოსმენას და კომპოზიციის სახელია One for Christy, როგორც გავიგე. Christy ეს კომპოზიცია ვისეწუნება და ზოგადად ვინ არის თქვენი შთაგონების წყარო? შთაგონების წყარო არის ცხოვრება, ადამიანები, ან რაღაც სიტუაცია, რომელშიც არ ბუნება. მე არა ვარ ის კომპოზიტორი, რომელიც ეს დაესდება და აისახავს მიზნად, აი დღეს უნდა დავწერო ესა და ეს და ესეთი ამ ხასიათის კომპოზიცია, ნაწარმოები. ის მოდის, აი ზემოდან მოდის. რაღაც ძალა მოდის შთაგონება და ჩემ შემთხვევაში ჩდება ჰარმონიული ციკლი, ანუ აკორდების რაღაცა ციკლი, რომელზეც მე უკვე როცა ციკლი ჩნდება და მე მიმაჩნია რომ რაღაც დასრულებულია და არის რაღაც განვითარება, მე უკვე მაგაზე იდება მელოდია. თუ რაღაც შთაგონება არ მაქვს მაინც და მაინც რომ ეს იქნება სიმღერა და სასიმღერო რაღაც ტექსტის რაღაც მონახაზი ან იდეა არ მაქვს, მაშინ ეს რჩება ინსტრუმენტალურად. აი მოკლედ ესეთი პროცესია. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს იმისა, რომ ვისაუბროთ დღევანდელი კონცერტის შესახებ და რაც თავარია ასევე თვალი და ყური მივადევნოთ ჩანაწერს თბილისის ჯაზ ფესტივალიდან, რომელზეც თქვენ წარსდეგით მსმენელისა და მაყურებლის წინაშე და მოდით დღეს გითხარით რას მოისმენს დამსწრე საზოგადოება და რაც თავარია სად? მოგახსენებთ დღეს 19 ივლისია და დაგეგმილი იყო უკვე სადღაც 2 კვირა ეს კონცერტი ვაკის პარკში მდებარე ეგეთ ძალიან ერთად კლუბში სადაც შეიძლება მაგ სიტყვის სული გაგებით დაარქვა კლუბი Backstage 76 ან Backstage 76 რომელიც ყოფილი 33A იყო, აი ამფითეატრი არის და ძალიან სასიამოვნო გარემოა და რაც მთავარია ხალხი მოდის იქ მუსიკაზე, ანუ პირველ პლანზე არის მუსიკა. ყველანაირი მუსიკა იკვრება, სხვადასხვა დონის, სხვადასხვა ასაკის მუსიკოსები ჩდებიან მაგ სცენაზე. ძირითადად არის საავტორო, რაც კიდევ ერთი განსხვავებაა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქ უკრავს ქავერებს, ასე ვთქვათ. და ეს სამი ფრანგი მეპატრონე, რომელიც იქ გაუზვნენ მაგ საქმეს, ძალიან მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან პროფესიონალურად უდგება მაგ საქმეს. ყველაფერი არის მუსიკოსისთვის, ყველანაირი კომფორტს ვიფნიან. და მე იქ უკვე რაც ჩამოვედი, რაც გაიხსნა 1 წელია და სხვადასხვანაირი პროექტი და ახლა რომ ისმინდეს საავტორო სოლო კონცერტების მქონდა, ჩემი კოლეგები მსოფლიოს ირგვლივ როცა ჩამოდიან აქ რაღაც კონსერვატორიაში ასწავლიან ან რაღაც ფესტივალია, როცა თბილისში არიან დაკვირვუნდათ, პირდაპირ მივდივართ იქ. და იქ სხვადასხვა ფორმატშიც გამიკეთებია კონცერტი და ჟღერადობაც იყო კარგი, მოკლედ ძალიან ისიამოვნებს მსმენელი და დღეს მით უმეტეს ეს არის ასე თქვა დებიუტი უკვე ქართველ მუსიკოსებთან, ჩემი თანამშრომლობის და ეს უკვე არ არის რაღაც უცხოური სტუმარი, რომელთანაც ერთად მე გამიკრავს ნიუ-იორკში და მე აქ უცებ შევკრავ პროგრამაზე დავუკრავ. ეს არის ძალიან შესანიშნავი მუსიკოსები, რომელიც მე ალბათ მაია ბართაშვილის წყალობით გავიცანი, იმიტომ რომ მაგასთან ძალიან სერიოზულად თანამშრომლობ და მაგის ჯგუფის წევრი გავხდი უკვე 9 წელია. ახალ პროგრამასაც ვუკეთებ, ჩემი არანჟირებებით და მოკლედ რაღაცა შევცვალე, რაღაც ახალი იმედი, ახალი რაღაც სისხლი გადაუსხია. თუ შეიძლება ასე ითქვას მუსიკალურ ამბავში, მაგის პროექტზე ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა გვაქვს და რაც მთავარია ეს მუსიკოსები არიან აკადემიური ჯაზის შემსრულებლები, მაგრამ ძალიან გონება გახსნილი. პროგრამაში გაიჟღერება ჩემი საავტორო მუსიკა, ეს ნაწარმოები და კიდევ ერთი. და გაიჟღერება კით ჯარეტის, ჰერბი ჰენკოკის, ჩიკ კორიეს და ჯონ სკოფილდის და ბილ ევანსის თემები, მაგრამ ის თემები არ არის, რომელიც აქ შეიძლება ასე ჟარგონული სიტყვა ვთქვა, დაღეჭილი არის ამ სცენაზე. ანუ იქნება ისეთი სტანდარტები, რომელიც ბევრ მსმენელს არც აქვს მსმენელი, გადასავალი შედევრებით შევარჩიეთ ისეთი ნაწარმოებები, რაც ხშირად არ იკვრება და რაღაც ჩვენებური ინტერპრეტაცია. რომელ საათზე დაიწყება კონცერტი? 8 საათზე. დღეს 8 საათზე Backstage 76
გეპატიჟებით. ეს არის კლასიკური ჯაზ ტრიო, ხო? ამ ჯაზ ტრიო კლასიკია, კლასიკური ჯაზ, კონტრაბასი და დრამი, კი ბატონო, კლასიკური, მაგრამ თვითონ ჯაზის სპექტრი, რომელსაც მოისმენს მსმენელი არის სტანდარტული ან კლასიკური ჯაზი, თანამედროვე ჯაზი, იმიტომ რომ ეს რეპერტუარი არის ძირითადად თანამედროვე ჯაზის კომპოზიციები და არის კიდევ საავტორო ჯაზი, original რასაც ქვია ინგლისურად, ანუ რაღაც ჩემი არანჟირებები და საავტორო ნაწარმოებები. ჩვენ საუბრობთ დასაწყისში, ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რა და რა ტემპით იქნება ამ ჟანრში საქართველოში, მაგრამ აი რამდენჯერმე ვახსენეთ სიტყვა მსმენელიც. ჯაზ ფესტივალებს რაც შეეხება, ხშირ შემთხვევაში რაღაც საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის ასეთ კონცერტებზე დასწრება უფრო მოდურია, ვიდრე ის რომ შეიძლება იყვნენ ამ ჟანრის ერთგული მსმენელები. საინტერესოა, აი თქვენთვის რა მხრივ არის ქართულ მსმენელთან შეხვედრა საინტერესო. როგორია ქართველი მსმენელი კონკრეტულად ამ ჟანრში? ნუ მე ეს შეკითხვა დამისვეს ხშირად აქ ჩამოვედი და მე ვიმეორებ კიდევ ერთხელ ერთი პასუხი მაქვს, მაგრამ მსმენელი ყველგან ერთია. ეგ შეიძლება მოდისთვის ან არ მინდა ჟარგონი ვიხმარო, მაგრამ ისე მოდის რომ აი თავისი თავი აჩვენოს საზოგადოებას, რომ აი ძალიან კულტურულია და აი ჯაზზე და ჯაზის კონცერტებს ესწრება და ასე. არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ის მსმენელი, რომელიც გათვითცნობიერებულია მუსიკაში, ან ის მსმენელი, რომელიც ისე უბრალოდ მოდისთვის, ასე თქვა, მოდის თუ მუსიკა შესრულდა გულწრფელად და ის ენერგია გაიცა, რომელიც უნდა გაიცეს, მაშინ ენერგეტიკულ დონეზე მაინც გაიგებს. იმიტომ რომ მე, რა ვიცი, რამდენიმე კონტინენტის გარდა მთელი მსოფლიო მოვლილი მუსიკით და აუდიტორია ყველგან ერთია. ანუ ადამიანები ვართ ყველა. და როცა რაღაცა გულწრფელია და რაღაცა შენს წინაშე ეხარჯება არტისტი ბოლომდე და რისკზე მიდის და ამას რაც ჩვენ გავაკეთეთ დღეს შეიძლება მსმენელის 99%-მა ვერ გაიგოს, ანალიზი ვერ გაუგეთოს, მაგრამ მე არ მინდა შევქმნა მუსიკა ჯაზ მუსიკოსებისთვის. მე მინდა შევქმნა მუსიკა ყველასთვის. აი მაიბარდა შულთან ვიყავით ახლა ბათუმში და იქ დამსწრე საზოგადოება, წინ პირდაპირ გვითხრეს, რომ ჯაზ ჩვენ არ უსმენთ. მაგრამ ძალიან ვისიამოვნე. იმიტომ რომ რაღაც ენერგეტიკულ დონეზე იქ გულწრფელი იყო და ეს რაც გაიცა, მოვიდა უკან. იგივეს ველოდებით დღეს საღამოს და იგივეს ვაჩვენა ქართულმა მსმენელმა ჯაზ ფესტივალის დროს და ყველა კონცერტზე რომელიც საქმე დაუყარებია ამ ხნის განმავლობაში. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა საუბრისთვის და რადგან ქართულ ჯაზზე ვისაუბრეთ, გლობალური ჯაზის შესახებაც მინდა რომ კითხვა დაგისვათ, იმიტომ რომ ბოლო წლებში ძალიან აქტიურად საუბრობენ ჯაზის კონსერვატორი, ძველი კლასიკური ჯაზის მოყვარულები, რომ ჯაზი აღარ ვითარდება. ყოველ შემთხვევაში თუ ვითარდება არა ისე, როგორც ამას ისურვებდნენ, თქვათ ჩარლი პარკერი და დიზი გილესმი, ხო? თქვენი გადმოსახედიდან როგორ არის? ვითარდება ჯაზი ისე, როგორც უნდა განვითარებულიყო, თქვათ 40-იანი წლების შენ? მე მგონი მოკლედ შემიძლია ვიპასუხოთ კი, იმიტომ რომ ჯერ ერთი კონსერვატიზმი არ შეიძლება იყოს ესეთ გახსნილ მუსიკაში, როგორც არის ჯაზი. ეხლა მეორე ასპექტი არის ჩარლი პარკერი ახსენეთ, ის სხვა დრო იყო. მუსიკა და ხელოვნება ხო დროის ანარეკლი არის. რომ თუნდოდეს ვიღაცას დღეს აი ეს მუსიკალური ტერიტორია და მდგომარეობა, რომელიც იყო ჯაზში ჩარლი პარკერის დროს, უბრალოდ ვერ ისამს მაგას, იმიტომ რომ სხვა დროში ცხოვრობ. და ჯაზი თავის შესახვისგან იყო მუსიკა ასიმილაციის. ანუ აფრიკული და ევროპული ასიმილაცია მოხდა კულტურული ამერიკაში, ნიუ-ორლინში, კერძოდ, სადაც აი ეს ჰიბრიდი შეიქმნა. და ეს იყო მე-20 საუკუნის დასაწყისი, ახლა არის 21 საუკუნის დასაწყისი, სხვა რეალობა და ჯაზმა უკვე ასე ვთქვათ, მოირგოს იმდენი სხვადასხვა სტილი, რომ
უკვე ამ ჰიბრიდიზაციის ასე ვთქვათ მეორე ეტაპზე გავიდა ეს მუსიკა და 21-ე საუკუნის რეალობაში, გლობალიზაციის რეალობაში, რა თქმა უნდა, ჯაზი არ ვერ გაჟღერდება ისე როგორც ჟღერდა ჩარლი პარკერის დროს, მაგრამ that's okay. არა უშავს. ეს ვითარდება, ეს არის განვითარება, ზოგს მოსწონს, ზოგს არა, მაგრამ ძალიან საინტერესო მუსიკა არის, მე ვიცი, მე მაგ სცენის ერთ-ერთი ნაწილი ვარ, ჰიბრიდისტების, ასე ვთქვათ, ესე დავარქვი სამუსიკალურ საზმოს ნიუ-იორკში და იქ კეთდება ძალიან საინტერესო ექსპერიმენტები და ექსპერიმენტები, რომელიც ამართლებს. იგივე ესპერანზას ბალდინი. ჰიბრიდისტია. ღვთის ვერ არის, სოულია, ფანკია, ჯაზია. ანუ ეს მუსიკა არის ხარისხიანი კრეატიული მუსიკა. და თუ იქნება ჯაზი დაარქვი და უნებად რაღაც ახალი სახელი მოიქონოს. მე ღრმად მწამს რომ ადამიანები რომლებიც არ ერიდებიან ექსპერიმენტებს და რასთავარი ამას ყველაფერს გემოვნებით აკეთებენ ისინი მარად ახალგაზრდების რჩებიან მიუხედავად იმისა რომ თქვენ გაზეთმა New York City Jazz Record-მა გიწოდათ ნიუ-იორკის ჯაზის და მსოფლიო მუსიკის სცენის ვეტერანს ნამდვილად არ გავხართ. არ ვიცი რატო საიდან მოიტანეს ეს მაგათმა არ ვიცი. ყოველთვის ახალგაზრდა იქნებით ასეთი კარგი მუსიკის თანხლებით ბუნებრივია და ყველას ალბათ ეკნება მის საშუალება და ყოველ შემთხვევაში თუ ამ სურვილს აისრულებენ რომ დღეს თქვენ საღამოს დაესწრონ, რა თქმა უნდა, ჩვენც მოხურევლები ვიქნებით და თქვენ მით უმეტეს. გიორგი მელიქიშვილი, ჯორჯ მელი, იგივე სტუმრობდა პიკის საათში, ჩვენ კიდევ ბევრჯერ გელოდებით ჩვენთან სტუდიაში, კარგი მუსიკის მოსასმენად და კარგ თემებზე სასაუბროთ. ჩვენ სვენელს ვამშვიდობებით პარასკევამდე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, ზუსტად 2 დღით. ხოლმე ლანა და გიორგი მოგესალმებიან FM 102 და 4-დან. ნახვამდის. პროგრამა პიკის საათი.